მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტარო სარხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ სხვა დროს არ გამოგჩეთ აი ესეთი ტარო საჯარო გაშლები. არ გამოგჩეთ ძალიან საინტერესო ინფორმაციები, პროგნოზები, შეიძლება ეს პროგნოზი იყოს თქვენთან მიმართებაში. პირდაპირ, როგორც აი რაღაც გარკვეულ სიტუაციაში მაშველი თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დღეს ვისაუბრებ ასეთ თემაზე: ვის არ სურს თქვენი წარმატება, რა გელოდებათ პირადად თქვენ? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად, ანუ ხუთი შეკითხვა იქნება დასმული. დავიწყოთ. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ ეხლა თქვენ ტარო? როგორ ხედავთ? პირველი შეკითხვა ეს არის. მეორე: თქვენი მცდელობა დასახული მიზნისთვის, როგორ ხედავს ამ მცდელობას? ნახოთაბა. მესამე: ხელისშემშლელი ადამიანი, ვინ არის ის? ან ადამიანები. ნახოთ. მეოთხე: რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი, რამდენად გერგებათ თქვენ? გესმით? აი ხო არის მაგალითად ადამიანი რაღაცას შეეჭიდება რაღაცა საქმეს და მისი არ არის რა ეს საქმე, სხვას ეკუთვნის, არა და ეს ეპოტინება. გესმით? აი სწორედ ეს შეკითხვა მაგასთან დაკავშირებით დავსვი, რომ ესე იგი რამდენად გერგებათ თქვენ ეს თქვენი ჩანაფიქრი, რამდენად თქვენია? მეოთხე: რა გელოდებათ პირადად თქვენ? და ესა მეხუთე: რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი, ან რამდენად გერგებათ? ხო, ესე იგი ერთი წამით, ესე იგი მესამე იყო ხელისშემშლელი ადამიანი, ვინ არის ის? მეოთხე არის რა გელოდებათ პირადად თქვენ? მეხუთე: რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი, ან რამდენად გერგებათ? კი ბატონო, ეს. და მეექვსე: ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა, აი ასე. პირველი: როგორ ხედავთ ეხლა თქვენ, აი ეხლა ამ ეტაპზე თქვენ როგორ ხედავთ ტარო? თქვენ ხართ მომლოდინე რეჟიმში, გაქვთ გეგმები, მიზნები, რომ აი ასე უნდა იყოს, ასე უნდა იყოს, ასე უნდა იყოს. რაღაც იყურებით ერთი მიმართულებით და ფიქრობთ, აი ასე თუ გავაკეთებ, ვაი თუ ასე მოხდეს, ასე თუ გავაკეთებ, ვაი თუ ისე მოხდეს. რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ, ჯერ ეს სიტუაცია იცით როგორია, რაღაც დასაწყისია. დასაწყისი, რაღაც აი თქვენ უკვე თითქოს ჩაგდებული გაქვთ რაღაც მარცვალი, უკვე დაწყებულია ეს საქმე, მაგრამ ჯერ შედეგს ვერ ხედავთ. გესმით? და აი ამ შედეგის მოლოდინში ხართ. ყველაფერი უკვე დაპლანული გაქვთ, ასე თუ დაგეგმილი გაქვთ და მოკლედ მოლოდინის რეჟიმში არის თქვენი დიდი სურვილი, დიდი მონდომება, რომ ასე იყოს. მაგრამ ერთი რამეა, რომ თქვენი აქტივობა მაინც და მაინც არ არის ისეთი. გესმით? თქვენ აქტიურობთ მარტო აზრობრივად, ტვინით მუშაობთ. გესმით? რომ აი ესე უნდა იყოს, გეგმავთ რაღაცას, მაგრამ აქტივობა, ფიზიკურად აქტივობა, ნუ შეიძლება ხო ამ სიტუაციაში არ არის საჭირო, ხო ეს თქვენიცით. მოდით ვნახოთ მეორეზე, გადავიდეთ. თქვენი მცდელობა დასახული მიზნისთვის. თქვენი მცდელობა დასახული მიზნისთვის. აი არ ვიცი, ძალიან დიდ ინტერესში ხართ ჩავარდნილი და აი პირდაპირ ნათლად ხედავთ აი ამ გზის ბოლოს თქვენს გამარჯვებას. დარწმუნებული ხართ, რომ აი თქვენი იქნება ეს გამარჯვება. ღმერთმა ქნას ნახეთ, აი ნახეთ როგორი არკანი ამოვიდა გამარჯვების, წარმატების. მესამე: ხელისშემშლელი ადამიანი, ვინ არის ის? ან ხელისშემშლელი ადამიანები, ვინ არიან ეს ადამიანები? აქ ჩანს ერთი პიროვნება, იცით, შეიძლება ეს იყოს ბავშვი, შეიძლება იყოს ახალგაზრდა ბიჭი. ყოველ შემთხვევაში, იცით, როგორი პიროვნებაა?
რომელიც თავის და უნებურად გიშლით ხელს თქვენ, აი ამ დასახულ გზაზე, ამ დასახულ თქვენს მიზნის განხორციელებაში. Თვითონ ამ ადამიანს არ უნდა, უბრალოდ თქვენ ცხოვრებაშია, გესმით ეს ადამიანი. Და თითქოს აი გიშლით ხელს, რაღაც აი გეზედმეტებასავით, რაღაც თითქოს ზედმეტია, მაგრამ იცით რა არის, ეს თქვენია, თქვენი. Amiscan vergan sau chef debit. Memgoniaro esari șvilit, kvenita, arvicirat unagișlidet es șvilit, kvens hels, kven hels. Magram hogeunebit, șeliba șvili arcos, magram schvap ironebaios, romelit stavis da uneburat gișlit hels, kven. Ai am situația și ai am ragațat armatebis, mihts evași. Mesa meotre. Ragelo debat iradat kven. Piradat თქვენ გელოდებათ დიდი სიყვარული. Piradat თქვენ გელოდებათ აი ესეთი პიროვნება, რომელიც არის თქვენზე შეყვარებული. Ეს არის თასების მეფე და ზოგადად მოიაზრება შეყვარებული მამაკაცი. Ეს არ არის ისეთი პატარა ბიჭი, რომელიც იტყვის რომ აი მიყვარხარ და ხვალ კიდე აღარ მიყვარხარ რაღაცა ის. Ეს პიროვნება ამბობს მიყვარხარ და მორჩა. Მორჩა. Თქვენ ამის გულში ხართ და სულში ხართ. Მეხუთე, რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი, რამდენად გერგებათ თქვენ. აბა ნახოთ, რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი. Ჩემო კარგო, იცით როგორი სიტუაცია? Პერსპექტივა. Პერსპექტივაში არის თითქოს, მაგრამ იქნება, მაგრამ დრო უნდა. გესმით, დრო. Და გარდა ამისა, კიდევ შეიძლება აი ამ დროის განმავლობაში შეიძლება ისე შეიცვალოს სიტუაცია, რომ აი როიტყვი გაურკვეველი, გაურკვეველი პერსპექტივაა, გესმით? Ჯერ ერთი რომ დრო უნდა რაღაც აი ამის განვითარებას და ამის მიღწევას, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. Და გარდა ამისა, კიდევ რომ მიაღწევთ, კი ან მოხდება, ან არა, გესმით? Შეიძლება შეხელი შემშლელი რაღაცა ფაქტორები იყოს. Თუმცა გზა იცით როგორია? ერთი წამით მოდით ახლა მე დამატებით შეკითხვებს დავსვავ აქ. დამატებით შეკითხვებს, აი ამ კაცთან დავსვავ ასეთ შეკითხვას, ამ კაცის მხრიდან რა ჩანს, აი წინააღმდეგობებს როგორ ხედავს ამ კაცის მხრიდან? Am cățis mხრიდან არის წინააღმდეგობა, ეს თქვენც კარგად იცით და ეხლა არ გავაჟღერებ მე ამას. Არის ეს წინააღმდეგობა, ჩემო კარგო. Და ამ კაცის გრძნობები, ნუ გრძნობები ისედაც ჩანს თქვენს მიმართ, გრძნობები არის ძალიან დიდი და ამ წინააღმდეგობის გამო ეს ადამიანი ძალიან არის აი როგორ იცით, გაურკვევლობაში, არ იცის როგორ მოიქცეს. Აბა მოდით ნახოთ. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, თქვენი სურვილი. Ну, აქ ამოვიდა ცოტა ისეთი სპეციფიკური რაღაც ინფორმაცია. Ამას არ გავაჟღერებ, იმიტომ რომ აქ ამოვიდა რაღაც ისეთ პირადი იმ ადამიანის ინფორმაცია, რაც აქვს ამ ადამიანს ჩაფიქრებული აი ამ მამაკაცთან მიმართებაში. Ამიტომ მე არ მინდა რომ თქვენ ახლა აი ამდენი ადამიანი დაგაპროგრამოთ და რაღაც იფიქროთ და თქვენი ცხოვრება რაღაც ესე წარმართოთ. ამიტომ ამაზე შევიკავებთ ას. ეს არ არის პერსონალური გაშლა, გახსოვდეთ, ეს არის საჯარო გაშლა და ჩათვალეთ როგორც თავის შექცევა, აი ასეთნაირად. Ჩვენ თავი შევიქციეთ, გავერთეთ ასე ვთქვათ. Და ძალიან ნუ გავასერიოზულებთ. გარდა ამისა, თუნდაც პერსონალური გაშლა იყოს, ჩვენ მაინც არ უნდა ვიცხოვროთ ტაროს იმითი, რა ქვია, ინფორმაციებით. ჩვენი გონება გვაქვს, ჩვენი ტვინი გვაქვს, ჩვენი აზროვნება გვაქვს, გაგვაჩნია. Და ბოლოს ნახოთ ტაროს რჩევა თქვენთვის. ტაროს რჩევა თქვენთვის, რომ ფრთხილად იყოთ თქვენ ამ სიტუაციაში. დიდი სიფრთხილე გმართებს. ეს არის ერთგვარი სახიფათო თამაში, რომელიც თქვენ წამოიწყეთ. ხომ გესმით? Და უსიამოვნება არ მოგიტანოთ. უსიამოვნება.
და მოდით ნახოთ მაინც თქვენი პირადი ცხოვრება. Da. Იცით რა არის, არო გირჩევთ უფრო მეტი სერიოზულობით მიუდგეთ თქვენს პირად საკითხებს, მეტი სერიოზულობით, მეტი დაფიქრებით. Თუ თქვენ არ შეგიძლიათ სწორი ნაბიჯების გადადგმა, მიდით ფსიქოლოგთან, ჰკითხეთ ყველაზე ახლო მეგობარს, ჭკვიანს ოღონდაც, როგორ მოვიქცე აი ასეთი, ასეთი, ასეთი სიტუაცია, ხო? Იმიტომ რომ თქვენ აშკარად ვერ გამოდიხართ რაღაცა ჩიხის სიტუაცია, ჩიხური სიტუაცია. Da, იცით რა, თქვენ კი გაქვთ როგორ არა მიზანი დასახული, რომ აი ეს მიაღწიოთ თქვენს მიზანს და რაღაცა, მაგრამ მასი არ არის. Ჩვენ ბევრი რამე გვინდა, მაგრამ იცით, სხვების და სხვის ხარჯზე არ უნდა ვახცევდეთ ამას და სხვისი გაუბედურების ხარჯზე არ უნდა ვახცევდეთ ამ ჩვენს რაღაცა ბედნიერებას, ხო? Ასე რომ თქვენს ცხოვრებაში ჩანს რაღაც დაბრკოლება, დაბრკოლება და ფრთხილად იყავით აი ამ დაბრკოლებაზე, აი ამ ბარიერთან, რომ კისერი არ წაიტეხოთ, ჩემო კარგო, გესმით, უბრალოდ ფრთხილად იყავით. ნაბიჯების გადადგმის დროს ცოტა მორალზედაც იფიქრეთ, ცოტა ადამიანობაზედაც იფიქრეთ. ესე არ არის, რომ მე და ჩემა გამარჯვება მოდა, მოდი მივაწვეთ რქებით და გავიტანოთ ეს ლელო, ასე ვთქვათ. Კი ბატონო, მიაღწევთ ასეთი პრინციპით რაღაცას, მაგრამ კიდევ გეუბნებით, კიდევ გეკითხებით, რამდენად გერგებათ თქვენ ეს, ხო? Რამდენად გერგებათ? თქვენს თავს შეეკითხეთ. თქვენს თავს შეეკითხეთ, რამდენად გერგებათ ეს. იმ წუთში პასუხი იქნება. შესაბამისი პასუხი იქნება. აი თქვენ იმიტომ ცდილობთ ასე მიზანმიმართულად, იმიტომ აწვევით ამ საქმეს, თქვენ უფრო სავარაუდოდ არ გერგებათ ეს. Არ არის თქვენი გესმით და აწვევით რქებით, რომ არა უნდა გამოვიდეს, არა უნდა ჩემი იყოს გესმით. Რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს, შემოკარგო, შემოკარგო მეგობარო, ჩემი არხის გამომწერო, ჩემო ტკბილო, რომელიც ამდენ ხანს მისმენ და მიყურებ. Მიუხედავად თქვენი დიდი პატივის სემისა, აი ასეთი სიტუაცია ამოვიდა და გაითვალისწინეთ, მოდით, აი ეს, ვისაც ახლა გენიშნათ ეს ინფორმაცია, რომ ფრთხილად იყავით. Ფრთხილად იყავით, დაინდეთ თქვენი თავით და დაინდეთ სხვებიც, ვინ შეიძლება შეიწიროს ამ ამბავმა. გესმით? Და ასეთნაირად წინდახედულად იმოქმედეთ. Მოკლედ ასეთი იყო ეს ერთადერთი ვარიანტი და ძალიან საინტერესო ვარიანტი, სხვადასხვის საინტერესო შეკითხებით გავშალე. Რაღაც აი ესე მომინდა, რომ აი ამ თემაზე გამეშალა დღეს ტარო. Და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს გენიშნათ თქვენ ეს. ბევრს გენიშნათ და დაფიქრდებით თქვენს ნაბიჯებზე. Კარგით, ჩემო კარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ და ლაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, ტაროდან მიიღეთ ინფორმაცია და თქვენ დაალაიქეთ, ხო? აი ესეთი ვირტუალური მომსახურების დროს ასეთი ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა აუცილებელია მადლიერების გამოხატვის მიზნით, ხო? ეს ესეთი მადლიერება ჩემთვისაც აუცილებელია და ძალიან წამახალისებელი, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის, ხო? ზემისტრება. Კარგი, ჩემო კარგებო, ახლა ზედმეტი ლაპარაკისგან თავს აღარ შეგაწყენთ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ქვევით ვიდეოს ქვევით არის ინფორმაცია, აპლიკაციებია მითითებული, ჩემი ტელეფონის ნომერია მითითებული. სურვილის შემთხვევაში, ჩემთან დაკონტაქტების სურვილის შემთხვევაში, დამირეკეთ, დამივესიჯეთ, მომწერეთ, დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტარო. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამ ინფორმაციას პირადად მოგაწვდით. Ასე რომ დროებით გემშვიდობებით, ღვთისმფარველობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.